Tbilisi, Tamet İvnisis Gamis Tatriale Bulmasti, Keurma Ubedurebam, Dedakalakis Central Urbanshi, Asobit Adamiani Osakaro Tatova, Tramet Adamiani Sitsotsleki Imsherpla, Oficialuri Monatsemebit, Amdrom Deklav Ezeben Sam Dakargul Pirovnebas, Shabat Gamit Musulma Didmatsuimam, Kalakis Centrshi, Tsqaldidoba Gamoitsuya, Movarnilis Glismasa, Pirdapir Automagistralidan Itatsebda Mankhanebs, Tlianad Ganadgurebulia Zooparki da Ramdenime Sasaplao. Daingra shenobebi, ganadgurda gzebi, asobit ojakhi ghia tsiskvesh darcha. 13 ivnisis tragedias aseve emsxerpla 24 tsqlis ivlita Djibuti, romelits megobartan da meugles'tan ertad veres kheobashi sakutar sakhshi imqopeboda. Dinaris adidebis dros akhalgazdebi sakhlis sakhuravze tavis gadasarchenad avidnen, tumtsa movarnilma niaguarma samive gaitatsa. Adgilze misul mashvelebs mkholod ivlitas meugle dakhvdat, romelits adidebul mdinareshi khes iqo chabghauchebuli. Ivlitasa da misi megobris Mariam Kutelias zebna randomime dghis ganmavlobashi gagrdzelda. Tsxedrebis sakhlidan sakvaod moshorebit mziuris parkis mimdebare territoriaze ipoves. Ivlita chemi khaleshvili da sidze tskhorobden am mdinare veres napiras choda dablo. Uke 5 tselia tsitsmes. İk çorobe, ik çemi sahlis garda, kide patara sahlik bedga ori otaki, da çem am sahlis garda, kide sko sahle bitsi koran deni. Am gasultas cebiri taşına sahem tipam dinarizden dasat sal. Mes galavan im konda patar am sahs. Şabat sese gam sese tert at saat da iç galbat suyma susta dağar maksus. Tertemiz iş nakavas dağlı bir davul eker o, sizde davul eker o, tuhaf sahşir o, başım sahşir eşinde sebet ki o, ilk çebi gogona o da misin be gobari gogona samet sadin o, polo gamut sade bir konuda da iseç, aseti magistratura zes alıp, o da marto tuhari xoarari an bet ki da amcı başı sahşir, arda sahşir var o mitxa da nün bez damşı, mankana sadgi eni amet ki da, mankana çoda zemu davak eni sasapla ustam. O da tam şu idi. Daha kolay bir torbeti saat ikne o dağılır. Usta duru var bitsi. Rek avs. Daha duru sahur avzı var tu. Tıkali. Mutkar gadağ dedi. Gadboğ dedi. Sonra perdobi ya da iki tane. Ama dedi. Ara imkala tıkali ya varım. Verşev zilep tovi mas. Gadmas. Sonra çıkara davureke maşveleps. Nokhlim tutas davureke maşveleps. Az torbeti de. Ну ахла расправамда эсэти хва конда ганцэрули ро камо ак чавичи тасацмели шишвели виқа вицеки упросорад да ак чавичи тасацмели чавжекит манканаши лукас манканаши да эс саэлчоса наведит икидан кидев ертхэл давреке ро садариан меткид цамосули ариан да ну саэлчоса нуке мосули ондо да такэна амхридан часла марджвена санапиро да Veras, magra akim khel me vitsodi ro ukei khela iqo es tsqali ro khidi da qolaperi tsagebuli ikneba. Khoda. Utkhari ro movaro meore mkhrida, vake saburtalos zidan aris amaglebis tazar. Da ikedan sheizdeboda es martskhana sanapirodan chas. Nu akhla sala movaret am khela gzas am gaviaret es vake saburtalos gza mere universitetis kucha am sogi mankhanebi chakhergi chakhergili iqo gza. Erdoğan çavardı ki de Samovi de soruldu mis samaşıyoruz mu soruldu. Da avedit sabır tavuğa saplaus. Ne iki de çamovet mankayın meti mankayın aslında ağaç şeyizle boda. Oda avedit pekit. Sabır tavuğa saplaus rovik abi ki de vertik bela para ki telefonit. Pekiz sözde tutmadıysa otiyem telefon şeyi kodak fiksiyle buldu bazı. O çıkara çıkara sahur avuze vardı. Nalbat atit kutmayız oti dagogu yanda meti ara çavir bine tes perdo bide o ko ne o kan miçan çalıyor dedim maşvele bitsin mi ilbo dedi daha kolay bide dedi olmaz da ati asimetri gamis o da ro çavedi o ko datu amodiyo da sonra hriyal ebda avit seşe mezara vat o ko imat ihma ne çakın napis daha kolay bide dedi Asimetris gamı parladı maşe, napis aqvel magram ixmar aris monda sert. Da is saxli art seti saxlebi archanda sert. Maşin archanda da dğes bugos bugos plyaji ay bugos es riqis kva es iqria. Ik art tu namosaxlaria rodes me sami
ჩემზე უკეთესი სახლები მქონდა, მე ერთსართულიანი პატარა სახლი მქონდა და სხვებს კაპიტალური სახლები მქონდა. Არც ერთი სახლი არ ჩანს, ნაკვალევიც კი. Სადღაც შორს გდია სახურავი ერთ-ერთი სახლის, სახურავი მოგლეჯა. Როგორც დათოყვება, ესე იგი, იყვნენ სახურავზე, იმატებდა თანაც წყალი და მე შემდეგ ერთბაშად მოვიდა წყალი და მოგლეჯა სახურავი და ჩაცვიდნენ წყალში. Ესე სამ ჩვენ ჩამორბოდით ამ ფერდობზე საბურთალოს სასაფლაოზე. Მოგლეჯა სახურავი, ჩაცვიდნენ წყალში. Ცოტა ხანს ეჭირა თმებით, უკვე მეჭირავ გოგოები თმებით, თო და ხელი ამ ერთი ამოვწია ასე. მე რაღაცა დამეჯახაო და ჩაძირა და ინსტინქტურად გაუშვა ხელი თავისთავადი. Და რომ ამოყვინთო უკვე მათ ხმაღარი აღარ მესმოდი. Და ის სახლები არის პირველი დარტყმა მიიღო ჩემმა სახლმა ფაქტიურად. Იმიტომ ყველაზე მაღლა იყო. Მე მოდის ეს ელის ბარაშვილების უბანი, სადაც საძაღლი და ის არის. Და შემდეგ არის სვანიძის ქუჩა. Იქ დაგუბდა საერთოდ წყალი, იმიტომ ვერ გაატარა იმ მილმა. მოქონდა უამრავი რაღაც ხეები და რაღაც. ხოლო ჩემთან გაკეთებული იყო ჯებირი, მაგრამ ჯებირი არის წაქცეული ესე. Არა, დამტრეული, იმიტომ კარგად იყო გაკეთებული. მაგრამ ჯებირი იყო მონაკვეთებად აშენებული და ერთი მონაკვეთი, სადაც ყველაზე ძლიერი დარტყმა იყო, ის გადაწვლილია ასე და დანარჩენი დგას ჯებირის ნაწილი. და ის მდინარე ასე უხვევდა. Და ეგ მოსახლეებში იყო ეს ჯებირი გაკეთებული და ამ მოსახლეების პირდაპირ იყო ჩემი სახლი და სხვა სახლები და თქვა. ეთქვა ჯებირი რომ გადაწვა, მაშინ დიდი წალღა მოვიდა და უკვე ეს ყველაფერი დაანგრა. როგორ ფიქრობთ, ხომ არ დააგვიანა სამაშველო სამსახურმა? Არა, სამაშველოს ვერ მიაგნებდა ეს ისეთი ადგილი, ვერც აუხსნიდი სად იყო ეს. Ავის ახლა იმათ რა ის აქვს, როგორ აქვს ეს აწყობილი საქმე, არ ვიცი, მაგრამ ვერც აუხსნიდი სად იყოფოდნენ ეს ბავშვი. ამიტომ მე აქ გამოვიძახე ჩემს მასში ხაბეიშვილის სამნომერში გამოვიძახე საშველი. ხო და მეუთხარი მე წაგიყვანთ. მათ უნდათ აქედან ჩასვლა, მაგრამ აქ ვიცოდი უკვე არაფერი აღარ იქნებოდა. აქ მოდიოდა მე როგორც ნახე, მოდიოდა მთელი ზღვა აქ. ვერამი ვერ გადავიდოდა, ნავით ვერ გადავიდოდა ვერა. Და იმიტომ მოვარეთ აქედან ვაკე საბურთალოს გზა, უნივერსიტეტის ქუჩა და საბურთალოს სასაფლაოზე ავედი და იქიდან ჩამოვედით ფერდო. ხო და ნუ დრო დაგვაგვიანდა რა თქმა უნდა, მისვლას მანქანები ჩახერგილი იყო ეს ყველაფერი. ახლა მე არ ვიცი, ვერ გამსაზღვრა რამდენი დრო დაგვეხარჯა. თორე მაშველები მეტი ჩქარამოსვლა შეუძლებელი. ადგილზე მისვლას დაგვაგვიანდა დიდი დრო. Თუ გახსოვთ თქვენ მსგავსი შემთხვევა, რომ ეს მდინარე ასე ადიდებული იყოს და რამდენად ახლოს იყო მდინარეს და თვითონ სახლი? Არა, სახლი მოშორებით იყო მდინარეს. იმიტომ რომ წესია, რომ 40 მეტრი უნდა იყოს მე მგონი სახლი და ესო დამიკანონეს, მითხრესო, აი 20 მეტრის იქა, ჩემი დაახლოებით 20-ის იყო და 50 მეტრი მდინარიდან დაშორებ. მაგრამ აი რა იყო ეს აი მიზეს? მდინარე ასე მოდის პირდაპირ, მე ასე უხვევდა და მე მიდიოდა ისე პირდაპირ, ხო? აი ამ მოსახლეების პირდაპირ იყო ჩემი სახლი. Ну მოშორებით იყო მდინარესგან, მაგრამ მდინარე რო წამოვიდა პირდაპირ, კი არ მოუხვია რა თქმა უნდა, ხო? წამოვიდა პირდაპირ, ძალიან დიდი მასა იყო წყლის და პირდაპირ წამოვიდა, ჯებირი გადაანგრე. Ну ადრეს ხდებოდა წყალისა, მაგრამ ხოლოდ გზას წალეკავდა და ვсё, შლამს დატოვებდა გზას. მდინარის პირას გზა გადიოდა. მეტი არაფერი არ ხდებოდა ისეთი სერიოზული, არაფერი არ მომხდარა. მარტო წალეკავდა გზას და ნუ ის ტრაქტორი მე გაწმენდა გზას და ვსვამთ. რა ვიცი, მე არ მახსოვს და ახლა თუ კი ადრე იყო ეს არ ვიცი ასეთი რა. მაგრამ იქ სახლები, ესე იგი დაახლოებით 30 წლის წინ აშენებული სახლი იყო ერთი. Ну მეორე შედარებით ახალ აშენებულია. მაგრამ დიდი ხეები იყო ალბათ, იქნებოდა 40 წლის ხეები მაინც ჩემ სეზონშიც, მეზობლის სეზონშიც. თუ კი ასეთი რამე მოხდებოდა, ეხლა იქ არც ხე არც არაფერი, აი პლიაჟია უბრალოდ, აი ქვები ყრია მარტო, როგორც ზღვის სანაპიროზე და всё მეტი არ. იმ ეზოებში ესე 4 ეზო იყო, 3 სახლი იდგა, მაგრამ 4 ეზო იყო. ერთ ეზოში სახლი არ იდგა. დაახლოებით ეს რომია 500 კვადრატული რო ვიანგარიშოთ, გამოდის 2000 კვადრატული მეტრზე ყველაფერი ის არის განადგურება.
ხეობა სავსე იყო წყლით. ხო. დავრეკეთ და მეორე დღეს უკვე რო გაცენდა გაცენის ხას დაიწყეს და ეძებდნენ და ხო ალბათ ჩვენ აქეთ ვეძებდით, მე მეგონა უფრო აქეთ მე ჩავედი და ნახე ჩემ ახლობლებს ყველა. მაგრამ ალბათ სპეციალისტებმა იცოდნენ რომ სადაც ეს იშლება უკვე მდინარე იქ დატოვებდა და მართლაც ორივე გოგონა იქ იყო სიურთა, სადაც გაიშალა ეს წყალი. ჩემი შვილის და ისიც აი ეს უფრო ადრე იპოვეს, მე მგონი კვირას თუ არ ვიცი, ხო კვირას იპოვეს. ჩემი ორი დღის მერე. ხო და იქეთ მუშაობა მიმდინარეობდა, მე არ წავსულა არ მინახავს იქეთ ახდებოდ. მე იმედი მქონდა რომ აი აქეთ იქნებოდა სადღაც. კვირა ესე სვანიძის ქუჩამდე სადღაც. იცოდა ცურვა ივლიტა? რა ცურვა? კი იცოდა, მე მგონი იერმად იცოდა ცურვა. ხო დადიოდა აუზე. არა სუსტი გოგონა, არა თავს ვერ გადაიჩენდა ეს გამორიცხული. ამიტომ იქ ისეთი რაღაცა მოდიოდა, მე ხომ ნახე ჩასულიო. ხო. დათო ალიტყვა გადაარჩინა იმან რომ ნაპირზე მოაგდო ამ იმან ტალ. თორემ რა შვა იმაშო წაიღო. იქ აი გადაარჩენს შანსი არ იყო, იმიტომ მოქონდა ყველაფერი ერთ ფეჭი გაგლეჯილია დაკაწრულია სულზე. რაღაცა რომ დაეჯახა, მან ჩაძირა და ბეჯი ნაიარევი ეს ნაწკენი ამჩნევი. კიდევ ერთხელ ყველას მადლობა. ყველა ადამიანს, ვინც შეიძლება ვერ ჩამოვიდა თბილისში, მაგრამ ან დარეკ, ან თუნდაც ისე გული შეეძრა, ვინც მიიღო მონაწილეობა სამაშველო სამსახურში, სამუშაოებში. ყველას დიდი მადლობა. მთავრობასაც მადლობა, იმიტომ რომ დამიწიეს დახმარება ნამდვილად. მაშველებს იმ ბიჭებს მაშველებს რომ არც სახელებიც არც სახეზე მახსოვანე მახსოვს ის ხალხი ვინც წამოყვენ მაშინ და შეცვლიდნენ მაშინა წყალში მე ვხედავდი დაახლოებით 50 100 მეტრის უკან მორბოდი მე არ შემეძლო მოჩანჩალებდი და ისინი თავგმო გზა არ იცოდნენ მე ვასწავლი და აქეთ ეკეთ გავوارეთ ესე და იმიტომ იქ თითქმის სასაფლო საბურთალო სასაფლო თითქმის ტყე არის იქ გზას ვერ გაარკვევ თუ არის ხო და თავი გაწილეს, მაგრამ თავგანწილას შეუძლებელი იყო სხვა რამე. უბრალოდ დროში ვერ დრო ვერ არ გვეყო დრო. 10 წუთით ადრე ალბათ რომ ისულიყავით სახურავიდან ისინი თოკები ქონდა და ჩამოიყვანთ. ისინი წელს აწყობდა გეგმას, რომ ერთმანეთს უნდა გადავება და ეს უნდა შევიდე წყალში. მე მესმოდა როგორ ლაპარაკობთ. დრო არ გვეყო. მადლობა მინდა გიცხრა თქვენ ეს რაც პირველად ვსაუბრობ ახლა ჟურნალისტებთან ეს სხვებიც იყო მოსულ სხვა სხვა ტელევიზიიდან მაგრამ მაშინ თავი არ ქონდა ლაპარაკის და ახლა ალბათ უფრო მეტი შემეძლებელი ლაპარაკო და პირველად თქვენ გეუბნებით ამას ყველაფერს გიყვებით.